გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატულ თეატრში ცოტა ხნის წინ პრემიერა შედგა სოსო ნემსაძის რეჟისორობით. სპექტაკლი მიხეილ ჯავახიშვილის მოთხრობა მუსუსის მიხედვით დაიდგა და ჩვენი სტუმრები არიან სპექტაკლის მთავარი როლის შემსრულებლები თეკლა მარჯანიშვილი და გიორგი ელიზბარაშვილი. მოგესალმებით, მოგესალმებით. როგორც სტუდიას ბევრი კარგი მაყურებელი, კარგი სტუმარი ყოველთვის ჩვენი ეს. ძალიან მაგარია, აი ძალიან საყვარელი ბერურების ქუჩა. ესენი ძალიან მაგარი. სოფთა რაღაც თბილისური. სპექტაკლის შესახებ მოგვიყევი თეკლა. ესე იგი, ჩვენ ვითამაშეთ საკურსო, მუსუსი და შემდეგ ბატონო სოსო წაიღო გორში ჩვენი სპექტაკლი. სამი კაცი წავედით ჩვენ ჯგუფიდან და დარჩენილი ყვანი ადგილობრივი მსახიობები. თვითონი ქვინც და პრემიერა როდის შედგა? პრემიერა შედგა სადღაც 1 თვის წინ და ძალიან ჩქარტებში გავაკეთეთ ეს ყველაფერი. ორ კვირაში მთლიანად ყველაფერი გავაკეთეთ, ვითამაშეთ და ტემპი იყო 100 გრადუსი და ძალიან მაგარი იყო. გორის დასმა როგორ მეკითხა, მაგრამ გორის დასმა იდეალურად მივიღო, რა თქმა უნდა, რთული იყო ჩვენთვის ამ ხე პროფესიონალებთან მუშაობა, მაგრამ ეს ყველაფერი გადაგვალახინეს ამ საუკეთესო დახვედრით, შეხვედრით. თეკლა, სამომავლო გეგმების შესახებ რას ვეტყვი? ეხლა ჩვენ ვმუშაობთ სანდრო მრევლიშვილთან ზაფხულის ღამის სიზმარზე. ჩვენი სადიპლომო სპექტაკლია და მე ვარ ტიტანია. ტყის დედოფალი. ტყის დედოფალი დემეტრიოსი არის გიორგი. და შემდეგ რა იქნება, ჩვენ უკვე დიპლომიანი მსახიობები ვიქნებით, ეგ ნახოთ როგორ იქნება. პრემიერა როდის იქნება? თუ ჯერ არ ვიცით. ჯერ არ ვიცით და აუცილებლად გაგაგებინებს თუ მოხო. აუცილებლად ყირდებით. კონკრეტულად მოდი მუსუსზე ვისაუბროთ სპექტაკლზე. რა შთაბეჭდილებები გაქვთ და რა ქონდა დასამახსოვრე? აი იყო დასამახსოვრებელი უფრო. ჩემთვის არის ძალიან საყვარელი სპექტაკლი. აი მე და გიორგი დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობთ, მე-5 წელია და არ გაგჭირვები მგონი რაღაც ურთიერთობა. ანუ ეხა მუსუსი რეპერტუარში ზის, ხო? რეპერტუარში ზის. ჩავიდეთ ჩვენ გორში. გორში, აი ძალიან ეს უნდა ვთქვა უცნობად. ძალიან მაგარი მაყურებელი ყავს. 9 პრემიერა ითამაშეს 2014 წელს. ანუ აი ესეთ თეატრი ძალიან კარგი. თბილისში არ არის გორის თეატრისთვის, აი ძალიან მაგარია ჩემი აზრით. 9 პრემიერა ძალიან ბევრიც არის და ძალიან მაგარი. 1 წლის განმავლობაში. 1 წლის განმავლობაში ძალიან მაგარი მაყურებელი ყავს. სულ მაყურებელია და ეს არის ყველი რეჟისორი სოსო ნემსაძე არის სამხატვრო ხელმძღვანელი როგორც ვიცი. კი, კი. და ეხლა არის ძალიან მაგარი გორის თეატრი და რა ვიცი, მე მგონი ყველა ისურვებს და ყველა მსახიობი რომ იმ თეატრში იყოს. ჩვენ გავიმართ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. რაც შეიძლება ბევრი პრემიერა გეთამაშოთ და ჩვენს დავკვატეჟოთ ხოლმე რა. აუცილებლად და ჩვენ გვქონდა პატარა სიურპრიზი. აბრა სიურპრიზი. აი მაგას ნახავთ.